روستاوس هاكربوز داربشيت غز بيوروز غاسات انا درامديني مكوميسيس خدمة شاتردا ساكت خبي زيري تادت كون بيس مارتوس بيوجاتشي تسلل بابسادا ساشتادو ارتول بيس غادنات سلبا ساخبودا تتالي بمريم صولغاشو لسوجاتشي ცვლილება და დანამატი ქალაქის ბიუჯეტს რუსთავში არსებული საწარმოებიდან შემოსული თანხის მეშვეობით ბიუჯეტი 177.300 ლარით გაიზარდა. თანხის გახარჯვის მიმართულებას კი კენჭი დღევანდელ კომისიაზე უყარეს. საფინანსო საბიუჯეტო კომისიის წევრების ხმათა უმრავლესობით დანამატი მთლიანად რუსთავის კორპუს გადაერიცხება, რისი მეშვეობითაც ქალაქში არსებული საცხოვრებელი კორპუსების სახურავების საწვიმარი სისტემა და სადარბაზოებში შესასვლელი რკინის კარებები დაუმონტაჟდებათ. გარდა აღნიშნულის კომისიამ სხვადასხვა IP-ების დანამატთან დაკავშირებითაც იმსჯელა. გაიზარდა შემოსავლის გეგმა საწარმოთა ქონების გადასახადებზე 177.300 ლარით და შესაბამისად გაიზარდა ამით ქალაქის ბიუჯეტი და ეს თანხა გადანაწილებული იქნება შემდეგნაირად. ძირითადად დაიხარჯება ინფრასტრუქტურაზე და კერძოდ აქედან 150.000 ლარი რუსავის კორპუსს დაემატება. საკრებულოს დარბაში დღესვე ბიუროზე განხილვისათვის ქონების მართვისა და საპროცედურო საკითხთა კომისიის ხდომები გაიმართა. ქონების მართვის კომისიის მიერ ისეთ საკითხებს ეყარა კენჭი, როგორიცაა საპრივატიზაციო ობიექტების დამტკიცება და მუნიციპალიტეტის ბალანსზე არსებული უძრავი ქონების სამწლიანი ნებართვით IP კულტურის ცენტრისთვის გადაცემა. სამანდატო საპროცედურო კომისიაზე კი საშტატო ნუსხაში ცვლილებებსა და ქალაქში არსებული ნაგებობების განვითარებისა და მშენებლობის ნებართვის დადგენილ ვადებში აუღებლობისათვის ჯარიმის ოდენობის გასაზღვრა. საკითხი შეეხებოდა რუსთავის საპატიო მოქალაქის წოდებასთან დაკავშირებით. ადრე იყო ეს საკრებულოს პრეროგატივა, ეხლა გადაეცა აღმასრულებელ მერის პრეროგატივაში იქნება ეს ფუნქცია. და მეორე საკითხს განვიხილავთ, შემოტანილი იყო სამართლებრივი აქტის პროექტი, რაც შეეხებოდა ესე იგი დაუსრულებელი და არაფუნქციონირებადი შენობებთან დაკავშირებით. მეპატრონეებმა უნდა აიღონ დადგენილ ვადაში შენობების ნებართვა, წინააღმდეგ შემთხვევაში დადგება 10%-ის საკითხი. რუსთავის კულტურის ცენტრს გადაეცა უზასრულო უზურფუქტით მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული ორი ფართი. გამოტანილი იქნა ერთად საკითხად რუსთავის მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული 11 მიწის ნაკვეთი, ანუ დამტკიცდა საპრივატიზაციო ნუსხა. აღნიშნული მიწის ნაკვეთებისა გატანილია ბიუროზე შემდგომი განხილვის მიზნით. არსებული საკითხების განხილვა და დამტკიცება კი ჯერ ბიუროს, შემდგომ კი საკრებულოს უახლოეს ხდომაზე მოხდება.